Ევროტული საარჩევნები რუსთავის გარდა მარნეულის 36 ოლქში ჩატარდა, ხოლო ბოლნიში გუშინ ახალი გამგებელი აირჩიეს. როგორ აფასებს საარჩევნო პროცესს და დამდგარ შედეგს ქვემო ქართლის პირველი პირი? ქრონიკის ჟურნალისტმა მარიამ სოლოღაშვილმა პატა ხიზანაშვილთან დღეს ვრცელი ინტერვიუ ჩაწერა. პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ გამონახეთ დრო და საპარლამენტო არჩევნების შესაფასებლად ვრცელ ინტერვიუზე დაგვთანხმდით. თავდაპირველად საინტერესოა თქვენი პოზიცია გუშინდელ არჩევნებთან დაკავშირებით. გუშინ ქვემო ქართლის რეგიონის რამდენიმე მუნიციპალიტეტში გაიმართა არჩევნების მეორე ტური, ასევე ბოლნისში აირჩიეს გამგებელი. როგორი იყო თქვენი მოლოდინები და რეალურად გამართდა თუ არა ეს მოლოდინი? მოგეხსენებათ, რომ 4 წლის წინანდელი არჩევნები და დღევანდელი არჩევნები, რა თქმა უნდა, ძალიან განსხვავებულია. განსხვავებულია თავისი შინაარსით, განსხვავებულია შედეგებითაც. და რა გამოიკვეთა ამ არჩევნებში? გამოიკვეთა, რომ არის სწორი ტენდენცია. ანუ საზოგადოება, თვითონ დამოკიდებულება საზოგადოებისა განვითარებაზე, პროგრესზე, აი ეს ორიენტაცია გამოაჩინა თვითონ საზოგადოებამ. მიუხედავად იმისა, რომ მაინც არჩევნები დაძაბულია და დაძაბულობას რაღაც გარკვეული ფონი იქნება ამ დაძაბულობისა, მაგის მიუხედავად მაინც ხელშესახები და თვალსაჩინო იყო სწორედ ის პროგრესი, რომელიც ამ არჩევნებს თან ახლდა. ხოლო რაც შეეხება ქვემო ქართლს, რომელიც ცოტათი განსხვავებულია ხოლმე ხშირად მთლიანად იმ მთლიანად მთელი საქართველოს მასშტაბით, რაღაც აქ გარკვეული თავისებურებები, მაინც ვიყავით დარწმუნებული იმაში, რომ ასეთი შედეგებით დასრულდებოდა. ასეთებია. აქ უნდა ჩაგეკითხოთ არჩევნების შესაძლო გაყალბების ფაქტებზე. გუშინ ოპოზიცია თითქმის ყველა სამაჟორიტარო ოლქში, სადაც მიმდინარეობდა არჩევნები, აცხადებდა, რომ არჩევნების მართველი პარტია მხოლოდ ძალადობით, დაშინების გზით, აუნშელის მოსყიდვის გზით მოიგებდა. აი ამასთან დაკავშირებით თქვენ როგორი პოზიცია გაქვთ? რა თქმა უნდა, თითქმის ეს 20 წელია და ალბათ უფრო მეტია, რაც არჩევნები ტარდება ეს დამოუკიდებელ ქვეყანაში და ამ ხნის განმავლობაში ეს თემა არის ყოველთვის ისეთი ძალიან მოგეხსენებათ, რომ ძალიან ცუდი ტრადიციები ჩამოყალიბდა 90-იან, 2000-იან საქართველოში და შემდეგაც, გასულ წინა ხელისუფლების დროსაც ისინი იმდენად დაიხვეწნენ და დაუსტადდნენ ამ გაყალბებებში, ადამიანების ხმებით მანიპულაციაში, რომ ამ ყველაფერმა მიიღო ეს ყველაფერი ჟონავს და გადის მოსახლეობაში და ბუნებრივია, რომ იქნება საშიშროება, რომ მოსახლეობის ხმებით მოხდეს მანიპულაცია, ისინი მოსყიდულნი იყვნენ და ვერცერთი არჩევნები აქედან დაზღვეული ვერ იქნება, თუ არ ამაღლდა მოსახლეობის თვითშეგნება. მაგრამ მიუხედავად ამისა, იმ წინა არჩევნებზე, 8 ოქტომბრის არჩევნებზე, მაინც უამრავი იყო ასეთი მოქალაქეების ზარი იმაზე, რომ რიგდება ფული, მანიპულირებენ ხმებით, განსაკუთრებით ოპოზიციურ პარტიებს. ოპოზიციური პარტიები, იმის გამო, რომ არ ქონდათ დასაყრდენი სოციალური ბაზა, არ ქონდათ საზოგადოებაში, ისინი დადიოდნენ მუდმივად და ფეისბუქ გვერდებზეც არის ის, თუ როგორ დადიოდნენ სწორედ იმ რაიონებში, სადაც შემდეგ მათ მოიგეს არჩევნები, სწორედ იმ რაიონში დადიოდნენ მუდმივად, მიდიოდნენ ინდივიდუალურ საჭიროებებსა და იმ გაჭირებულ ადამიანებთან, სოციალურად დაუცველებთან მიდიოდნენ და ახდენდნენ სწორედ მანიპულაციას და როგორც ამბობენ, ყოველ შემთხვევაში ასეთი იყო ტელეფონის ზარები მოქალაქეებისა, რომ ისინი მათ ხმებს ასევდა, შედეგიც დადგა, იმიტომ რომ ის რაიონები, სადაც დაუშვათ ქართულ მოუცნებამ წააგო, სწორედ სოციალურად დაუცველები და ყველაზე გაჭირებული ადამიანები არიან. მარნეულში ჩატარებულ არჩევნებზე მინდა ცალკე ჩაგეკითხოთ. წინა ტურში მთავარი ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელმა თითქმის ხმების 58% მოიპოვა. ახლანდელი შედეგებით კი აღმოჩნდა, რომ სულ რაღაც ერთ თვეში მისმა ამორჩეულმა პოზიცია შეიცვალა და ქართული ოცნების კანდას დაუჭირა მხარი. ხომ არ გამოიწვევს ეს მუნიციპალიტეტში გარკვეული ტიპის დაპირისპირებას, დაძაბულობას თვითონ მოქალაქეებს შორის? თქვენი ხედვა ამ მიმართულებით როგორია? მარნეული ისეთი განსაკუთრებული შემთხვევა იყო. მართალია, აქ მარტო ციფრებით ლაპარაკი არ შეიძლება. მე თვითონ ძალიან ვიყავი დაინტერესებული და ძალიან ბევრ სოფელში ხვდებოდი მოქალაქეებს, მაინტერესებდა მათი აზრი. უნდა ვაღიაროთ, რომ ჩვენ მოქალაქეებმა ჯერ კარგად არიციან
დაღრმად არ არიან იმის გამო, რომ ჯერჯერობით მაინც არიან ობრივი ბარიერი, არის ინფორმაციის ნაკლებობა. ამის გამო კომუნიკაცია მათთან გაძნელებულია, რამაც გამოიწვია, რომ ფაქტობრივად არასდროს არ ყოფილა, რომ ადგილობრივი მოსახლეობა, რომელიც ძირითადით არიან ჩვენი ქართველი აზერბაიჯანელები არიან ძირითადი 80% მარნეულის მოსახლეობისა, ისინი არ იყვნენ ინფორმირებული. ისინი ყოველთვის სწორ გადაწყვეტილებებს იღებენ ხოლმე სხვათაშორის. მაგრამ რატომღაც იქ ძალიან ადვილად მოახდინეს მათი მანიპულაცია. და განსაკუთრებით ეს იყო. თუმცა ყოველთვის პირიქით ხდებოდა ხოლმე, ყოველთვის იყო ტრადიციულად, რომ ხელისუფლებას მიქონდა პირიქით ხმების. უფრო ძირითადად მაინც ისინი სახელისუფლობო გუნდს უჭერდნენ ხოლმე მხარს, უფრო აზერბაიჯანელი მოსახლეობა, ქართველი აზერბაიჯანელები. მაგრამ იქ როგორც გითხარით, აი ეს ძალიან ცუდი ადამიანების მოსყიდვა, რაც ყველაზე უფრო ცუდია, იმიტომ რომ ეს არის ადამიანი. ქონდათ ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია, რომ მიდიოდა მოსყიდვა? რა თქმა უნდა, მაგრამ მოგეხსენებათ, რომ იქ აქვს თავისი სპეციფიკა. რა თქმა უნდა, სამართალ დამცავებს ძალიან უჭირთ ასეთი რამის გამოვლენა, იმიტომ რომ ეს ხდება ძალიან ისეთ გარემოში, ისინი შედიან სახლში, ისინი ისე უტოვებენ ფულს და ისე აკეთებენ ამას, რომ სამართალდამცავები შეუძლებელია, რომ სამართალდამცავებმა ამას მიიცენ სამართლებრივი შეფასება და შემდგომი რეაგირება. ასევე საინტერესოა თქვენი პოზიცია პირველ ტურთან დაკავშირებით. როგორ ფიქრობთ, რატომ დადგა მეორე ტურის ჩატარების საჭიროება? ხომ არ იყო ეს ერთგვარი ტესტი ხელისუფლების მხრიდან ამომრჩევლის განწყობის შესაფასებლად? თავისთავად გამოვიდა, რომ რაღაცა ტესტი რა თქმა უნდა იყო, იმიტომ რომ ყველა არჩევნები თავისთავად ტესტია. მაგრამ მოგეხსენებათ, რომ ქართული ოცნება, ახლანდელი მართველი პარტია, სწორედ წავიდა იმაზე, რომ ბარიერი, საარჩევნო ბარიერი 50%-მდე აიყვანა და მისი გადალახვა ამ ეტაპზე ფაქტობრივად გადაიქცა სწორედ პრობლემად. იმიტომ რომ თითქმის ყველა ამ ოლქში, სადაც კი არჩევნები ჩატარდა, იმ 22 მაჟორიტარის გარდა, ვინც გადალახა, 23-ის უბრალოდ დანარჩენები მიუახლოვდნენ ამ ზღვარ. თქვენ როგორც რეგიონის პირველი პირი, უკვე ახალი მოწვევის პარლამენტში, რა შუა მდგომლობებს დააყენებთ ჩვენ რეგიონის პრობლემების მოგვარების მიზნით? როგორ ფიქრობთ თქვენ, რა არის ეს ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც აუცილებლად უნდა მოგვარდეს? აი ამ ორი წლის განმავლობაში შევეხე ძალიან ბევრი ისეთ კანონს, რომელიც დახვეწას საჭიროებს, რომლებიც ხელს გვიშლის განვითარებაში. განსაკუთრებით ეს არის ინვესტიციების მიმართულება, ინვესტიციების გაადვილების მიმართ კუთხით. ეს იქნება დაუშვებელი. მიწის რეფორმასთან დაკავშირებულ პრობლემებს აუცილებლად დავაყენებთ. აუცილებლად დავაყენებთ პრობლემებს, რომელიც არის ჩვენი ახალგაზრდობის განათლების მიმართულებით, რომ დაიხვეწოს კიდევ და უფრო ისეთი გახდეს კანონი, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ ძალიან იოლად შეგვეძლოს, რომ მიიღოთ სტიმულირება საზოგადოების განვითარებას, განსაკუთრებით ჩვენი ბავშვების განვითარებას. პრემიერმა უკვე დაანონსა, რომ არჩევნების ჩატარების შემდგომ აუცილებლად მოხდება მინისტრთა კაბინეტის ოპტიმიზაცია. ხომ არ იგეგმება რეგიონის პირველი პირების გადანაცვლებაც? თუ გაქვთ ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია? რთულია რა თქმა უნდა ამაზე პასუხის გაცემა, რამე თუ ეს უფრო არ მიმართული იმაზე, თუ ვისაც ხელეწიფება, ვინც უფრო კარგად ხედავს ამ მიმართულებას და ვისი პრეროგატივაც არის ამა თუ იმ გადაწყვეტილების მიღება. თუმცა ცვლილებები აუცილებელია, ცვლილებები არის ყველა მიმართულებით აუცილებელი, იმიტომ რომ სხვა რეალობაში აღმოჩნდით. და ეხლა თვითონ პროგრესი ძალიან სწრაფად მიდის. ის რო რაღაცა ზოგჯერ ძალიან შეიძლება დაგვიანებულიც იყოს ზოგიერთი გადაწყვეტილების მიღება, მაგრამ თავი ის არის, რომ გუნდი ერთიანია. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა.